შემოვიდეს ეს კაცი პროფილის სტუდიაში. ბაზა ზედიაში. გასული ღერის თავარი გმირი ხარ, იმიტომ რომ შენ სიმღერას ღერის ყველა. ზოგი ხუმრობი, ზოგი ასე, ზოგი ისე, მაგრამ ღერის. Текстის ავტორი შენ ხარ. და შემოვიდე ამახან შენში. ჰიტი დაწერე, რეალურად მართლა ჰიტი დაწერე. მე მქონდა 22 აპრილს სოლო კონცერტი, რომელსაც ერქვა ახალი წარსული და ეს იყო ფოლკლორული ნიმუშები სახლებურად დანახვა. ეს კოსტიუმები, რომელიც შეიქმნა, ეს ქორეოგრაფია, რომელიც მე ვაკეთე. 60-ლარიანი საკერავი მანქანა ვიყიდე და დილდან საღამომდე ვკერავდი ამ კოსტიუმებს, იმიტომ რომ ბიუჯეტი იყო ძალიან ცოტა. ეს სიმღერა ამ კონცერტზე აჟღერდა პირველად. ამ კონცერტზე გაჟღერდა ეს სიმღერა და გეტყვილი ქონდა პატა. გეტყვით, ანუ ჯერ მინდოდა მე მღერა, ჩვენ ვართ ქართული არმია, ჩვენთვის ვარჯიში კარგია. რომ და მე შეცვალე იგი მუსიკა ინტერნეტ სივრცეში ძალიან ბევრ რეპერს და ჰიპ-ჰოპის მოყვარულს ჰქონდა ეს თემა გამოყენებული. ხო. იმიტომ რომ ძალიან კარგად ჯდება ქორეოგრაფია ამ რეჩიტატიულ ნაწილში და ის იქნებოდა რაღაცა სანახაობრივი გმირი და ყოფილი. იდეა იყო რა ჯერ გემღერა სამშობლოს. ხო, ეს იყო. და მე პირდაპირ გადაკვალიფიცირდი სექსზე. ხო, არა, ეს არ იყო სექსზე გადაკვალიფიცირება. აფრაზია სიმღერა. ანუ წამომყვები ძმობის საზღვართან იარაღი უნდა ავიღო ხელში. ამდენი მოთმინება დამთავრდა, უნდა ამაღლდე კაციდან ღმერთში. და მე ხელში შეცვალა შენშით. ხო, ანუ ხდება ისეთი რამე, რომ დავაკვირდი ამ ტექსტს, მოხდა პროპაგანდა იმის, რომ ჩემ თაობას, ისედაც რთული პოლიტიკური ვითარება, მე ერთგვარ მესიც უგზავნიდი და ვახდენდი პროვოცირებას, რომ ავიღოთ ხელში იარაღი, დამთავრდა და ჩვენ სადღაც შევარდეთ, იმიტომ რომ დანიშნულება ადამიანის ცხოვრების არის ამაღლება ადამიანში და ადამიანი და ღმერთკაცში. ანუ ყველა გმირი თავისებურად ღმერთკაცში მაღლდება და ამიტომ იქნება ეს იდეალები. ანუ ეს იქნებოდა პირდაპირ დაკავშირება სამხედროებისთვის გამხნევება ერთგვარი. ანუ ხელში შეცვალე შენშით. ხო, არა, ბევრი რამე შეიცვალა, იმიტომ რომ მსგავს სიმღერას ჭირდებოდა ქორეოგრაფია. შევედი და ნახე ინტერნეტში მელითარი დენს. ხო. და რო შევედი, გოგონები ცეკვავდნენ ამ სამხედრო ფორმებით რაღაცას. და ეს იყო ის მელოდია, სადაც მე მივედი ამ Night Core-თან, რომელიც არის One Girl Army, ასე ქვია. აიღე მელოდია, მიუსადაგე მელოდია. გადატანითი მნიშვნელობებით გროტეს კებით, ანუ ვამბობ სათქმელს, რომ ეს სადღაც უნდა შევიდეთ. ეს შესვლა უნდა იყოს იდეური შესვლა. იდეური შესვლა. ანუ რაღაცა ქვეყანას ჭირდება, ხო, სადღაც, ანუ რაღაცა იდეოლოგია უნდა გატარდეს, არა იარაღით, არა ტყვით და უშო. მე ეროტიული სიმღერა მგონია და შენ თუ სამშობლოზე მღერი. ძალიან ბევრი მომენტებია ისეთი. მიხარი რა ტექსტი გეხოწები, შენ უკეთესად გეცოდინე. ანუ ოკუპირებულ ხეულში დიდი ქიმია ფეთქდება. 1000-ჯერ დაღამებული, 1000-ჯერ დაგვათენდება. და ის რაღა არის, ამდენი მოთმინება დამთავრდა, უნდა შემოვიდე ამაში. ხო, ანუ მაგას ვამბობ, რომ მაგას ვამბობ, რომ ეს უნდა ყოფილიყო სიმღერა, რომელიც არ იქნებოდა პირდაპირი ნათქვამი საზოგადოებისთვის. და უკან ნახევრად ჩიშველი გოგონები რო ცეკვავენ? უკან ცეკვავდნენ ნახევრად ჩიშველი გოგონები, იმიტომ რომ სიმღერა შეიცვალა მიმართულება, ფაბულა გახდა აბსოლუტურად. ხო, და აზია სიმღერა ბოლო-ბოლო. ანუ ბოლო-ბოლო სიმღერა აღმოჩნდა იმაზე, რომ ადამიანი შეიძლება ადამიანში შევიდეს ძალიან ბევრი მომენტით. რა მომენტით თამაში? შეიძლება შევიდეს ადამიანი მზერი შევიდეს, სიმღერი შევიდეს, ქორეოგრაფია შევიდეს. ეხა ჩვენ რო საუბრობთ, ჩვენ შევდივართ ერთმანეთში, ნაწილობრივად ჩვენ ვკითხულობთ ერთმანეთს აზრს და აქედან გამოდიან, ჩვენ შემდეგ ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს და უსმენთ ერთმანეთს კითხვას. და ასე ანუ აზროვნების სიყვარული ასე ვრცელდება რაღაც თემასთან დაკავშირებით. სიმღერა სექსზე და ეროტიკაზე არ არის? იცით რა, არ იქნებოდა გათვალისწინებული, იმიტომ რომ თვითონ ფორმატი, შოუს ფორმატი არითვალისწინებდა რაიმე სტრიპტიზ და არითვალისწინებდა ეროტიკულ მომენტებს. ეს იყო გარკვეულად ინტელექტუალური ტექსტი, სადაც ადამიანი პირდაპირ კი არიგებ რაღაცა გასაგებს, რომ მოისმენ, რაღაცაზე იფიქრე და პარალელური ასოციაციური აზროვნება, რომელიც სამწუხარო ჩვენ რაღაცებს პირდაპირ და მე ექიმი ვარ პროფესიით და თერაპევტი, ამიტომ ასოციაციური აზროვნება საოთხი წელი 03-ში ვიმუშავე, ვემსახურებოდი თაწმინდას ვერას. ყველაზე ინტელექტუალური ნაწილი სიმღერის რომელია? შენრო გორგონია. კონტრაქტზე გაფორმებული ფულიც მთავარი შარმია. ნებების ხაზზე სწორდება სიყვარული.
სიყვარულის არმია. ვნებების ხაზზე სწორდება სიყვარულის არმია. ვნების ხაზია ის, რომ მე წინა ხაზზე ვდგავარ, დავიცვა ჩემი ქვეყანა. ეს ქვეყანაზე ანუ გადამრიგე. საერთოდ ვამბობ, ანუ მე ვამბობ გადატანითი მნიშვნელობებით, უნდა გავიგოთ სათქმელი და სწორედ პროვოკაცია იდო ამაში. იცით რა, პირდაპირ იმდენს ამბობს ყველა მომღერალი პატრიოტულ თემატიკაზე და ხანფანდურებით ხან. ანუ ეს სიმღერა ჩვენ რო გგონია სექსზე და ეროტიკაზე, ამაღამ რო შედიხარ სადღაც ყოფილა სამშობლოზე. ანუ ეს ყოფილა იმაზე, რომ უნდა ვიაზროვნოთ და არა პირდაპირ გაგებით ხშირად გავიგოთ რაღაცა, რასაც მღერით. ანუ ხო შეიძლება იდოს რაღაცა. გაფრინდინელა, გაფრინდინელა, რა კარგი მოსასმენია და მომწონს. ხო, თუნდაც ისჭრელო პეპელას, ძალიან ბევრი იმით შეიძლება უთხრა კონტექსტით ადამიანს, ხო, ისჭრელი პეპელა. მოდი მითხარი, რატო გაჰიტდა შენი სიმღერა? რატო გაჰიტდა ეს ყველაფერი? ელოდებოდია მას. იცით რატო გაჰიტდა? ბოლო დროს მაპროვოცირებელი ტექსტები ქართულ ესტრადაზე აღარ მოგვისმენია. ჩვენ ვიცით მანამდე 90-იან წლების ქართული ესტრადა, რომელიც იყო რენესანსი ერთგვარი, იყო იქ ძალიან ბევრი შენ რა სექსი ხარ, მე რამდენად გავათავე, მე მოგვიანებით იყო აიცე კაბა, მაგრამ მიუხედავად ამ ტექსტებისა ქართულ ფოლკლორში გვა ძალიან კარგად ხაზგასმული ბევრი მომენტი. მოკლე კაბა რომ ჩაგიცვამს, მისდევს ბიჭი იქ ეპოტინება რაღაცას. მე გვაქვს რომ ორი ცოლი, ერთი ცოლი მყავს და ორი მინდა, რომელიც ქრისტიანი კაცის მორალს ეწინააღმდეგება, იმიტომ რომ მრავალცოლიანობა ქართველი კაცი. თუ ჩვენ განვიხილავთ რომ ეს სიმღერა მორალს ურტყავს, თუ ჩვენ განვიხილავთ რომ ამი დავარღვიეთ, მე დავარღვიე. მეგონი ვიღაცა შეგაშინა და დაგაკომპლექსა. არა. და ეხა თავსი მართლებ და რომ მორალს არა, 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 არ ვიმართლებ, იმიტომ რომ მე რომელიც სტანდროის განმავლობაში ვაკეთებდი რაღაცას, ეს იყო ჩუმად. და გიკურს ამდენი ხანი, რატომ იყავი ჩრდილში და ამ ერთი სიმღერით როგორ გახდი ასეთი ცნობადი, ხო? იმიტომ იმდენი მხიარული გიფი მაქვს შენზე ნანახი. ძალიან ბევრია. ეს რა იყო ეს, ა? ასეთი რამ ჯერ ევროპაში არ შეუნიშნავ. ეს კარგია თუ ცუდი, როგორ გონია? კარგია, იმიტომ რომ მე დღეს აქ ვარ. მე თანამ სანამ მომიდოდი ორ სტუდიაში ვიყავი და აქედან კიდევ მივარ სადღაც. მე დღეს ამ გონია. ამან გაარღვია სივრცე და მეორე სიმღერა ამის შემდეგ რაც არის. ყველა ის ვინარი პაატა თედიაში. გამადლიანა დანათე. შენი მზე შენი თვარეო. შენ რა შემდეგ სიმღერას ყველა მუსიკალური გველი. ოჰო, და რაზეა? ანუ ეს მუსიკალური გველიც არის ასეთივე გადატანითი მნიშვნელობის და ესეთი ტექსტია, ერთ გაგიმხელთ რომ ერთი წამით ყურადღებით. დღეს ჩემპიონი ვარ მე. წარსულიც მქონდა ვრცელი. დაგავაკეთე აწმყო მუსიკალური გველი. ბატონო? დაგავაკეთე აწმყო მუსიკალური გველი. და მე? ანუ სიმღერა, რომელიც შევიდა საზოგადოებაში, მადგონებაში. ის არის მუსიკალური გველი? ის, რომელიც გავაკეთე, მე ვამბობ, რომ გავაკეთე ის აწმყო, რომელიც იყო ერთგვარი მუსიკალური გველი, რომელიც შევიდა. ანუ გველი სიმბოლურად არის სიბრძნესთან ასოცირებული სამკურნალო თვისებებთან. ანუ შეიძლება ეს სიმღერაც, როგორც ექიმმა განვიხილო, როგორც სამკურნალო მნიშვნელობის, იმიტომ რომ ახალგაზრდობა გაიხსნა და ერთმანეთთან სათქმელი. თუ კი რომ უნდა ვიღაცას ვიღაცას შესვლა და ეს არის რეპროდუქციის და დემოგრაფიის მნიშვნელოვანი საფუძველი, ადამიანებმა უცხან ერთმანეთს რომ მე მინდა შენთან შემოვიდე. ვინ ვისთან შევა, ვისი რა საქმეა, შევიდე და გამოვიდე და დავწყო. აბა რა! ბოლა, ჩვენამდე ბაშებო. ფანტასტიკი ღერა ხო იცით?